Ruiani Dabrun de Eterci, Tamar Corzaia, Republicuri Partia, Coaliții și Nitar se bul probleme ze sau am și dobisa. Tamar, Madloba Romir, ca de asemenea și Monat Ileopas. Sigicuen, mă uis minete, se ti ganț ca de bebis, teli oba. Topadze, Hidașelze, Berzeni și Ulim, Rețul le bismi mardres, Meci Auri, Colașe Sahib, Geunebatrom, Sartot Sadic, Damar, Toi Garet Kenci. Ai rodem de șir, obi, am gadat Zahil și de coaliția oponenteps. Მოგესალმებით ნინო, მივესალმებით მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა იმისაც, რომ მაქვს შესაძლებლობა დავაზუსტო ჩვენი პოზიცია, რესპუბლიკელების პოზიცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. Პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ არ ამბობთ სხვებივით იმას, რომ ეს არის რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის დაპირისპირება, იმიტომ რომ ცალსახაა, რომ ამ შემთხვევაში კოალიციის პოზიციას შეეწინააღმდეგა ერთი დეპუტატის პოზიცია და ჩვენ სწორედ ამასთან დაკავშირებით ამოვიღეთ ხმა. Ჩვენ არ ვაპირებთ და არავისთან არავართ დაპირისპირებაში. Ჩვენ ხმა ამოვიღეთ მხოლოდ მაშინ, როდესაც დავინახეთ, რომ აღმოჩნდა უმრავლესობაში ადამიანი, რომელმაც არაერთხელ უკვე გამოხატა საკუთარი პოზიცია იმ კურსის წინააღმდეგ, რასაც თავადვე მისი პარტიის სახით მოაწერა ხელი, როდესაც შეიქმნა კოალიცია. Მე მინდა მოვახდინო ციტირება იმ დეკლარაციის, რომელსაც 2012 წელს მრეწველებმა და მათ შორის ბატონმა გოგითოფაძე მოაწერეს ხელი. მესამე პუნქტში წერია ესეთი რამ, რომ კოალიციის ქართული ოცნების მიზანია უზრუნველყოს ქვეყნის უსაფრთხოება და რეგიონული პოზიციების გამყარება, რისთვისაც მან უნდა გაღრმავოს ევროკავშირთან და ნატოსთან ინტეგრაციის საკითხები. Შესაბამისად, როდესაც ამაზე ხელმომწერი ადამიანი გამოდის და საუბრობს იმაზე, რომ მისი პოზიცია, რომ საქართველო იყოს ნეიტრალური ქვეყანა, ეს არ არის თავსებადი და ეს წინააღმდეგობაში მოდის კოალიციის პოზიციასთან. ამიტომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე, სახელმწიფოებრივ საკითხებზე და ახლა რომელი პარლამენტის წევრი კოალიციის შემადგენლობაზე, მის გასვლაზე, როგორ გავალდა, ასე შემდეგ, თაკუთ რომელი პარლამენტის წევრი რა პოზიციას რომელ დღეს გაახმოვანებს, ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს არის ახლა კოალიციაში და საჯარო პარლამენტის ტრიბუნიდან განხილვის საგანი. ეს არ არის იმ მნიშვნელობის და კოალიცია ერთიანად გავა თუ არა, ეს გამოჩნდება ხვალდაზეგ და ამ წუთისთვის ამ საკითხ საფრთხე აღარ უდგას ნამდვილად. Უბრალოდ ეს არის ინდივიდუალური მოსაზრებები, მაგრამ როდესაც ინდივიდუალური მოსაზრება გასცდება საკუთარი მნიშვნელობით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი გახდება და სახელმწიფოებრივ ინტერესს მიაყენებს ზიანს, მაშინ ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ გაჩუმებას. ეს არის ჩვენი პოზიცია. აი, თქვენ ახლა თქვით, რომ ეს აღარ არის პარლამენტის ტრიბუნიდან განსახილველი თემა, უკვე შიდა კოალიციური თემა, თუმცა ფაქტია, რომ გუშინ დავით ბერძენიშვილმა სწორედ უკვე სხდომაზე, სესიაზე ჩათვალა საჭიროთ, რომ თქვენი პოზიცია ასე კატეგორიულად ეთქვა. მე მაინტერესებს ასეთი რამ, რატომ არ დასვით ეს საკითხი პოლიტსაბჭოზე? Რატომ არ ეცადეთ, რომ თვითონ კოალიციის შიგნით მოგვარებულიყო? Აი, თქვათ, თუნდაც თოფაძის თემა, რომ გარკვეულიო. რომ საკითხზე მეკითხებით? თოფაძისთან დაკავშირებით. ხიდაშელთან დაკავშირებით, როდესაც ბერძენიშვილმა თქვა, რომ ეს ანტისახელმწიფოებრივი იყო. როდესაც პირველად, დიახ, როდესაც პირველად ბატონმა გოგიმ გააკეთა მსგავსი განცხადება, ჩვენ შევიკავეთ თავი რესპუბლიკელებმა და ვთქვით, ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს არ ყოფილიყო ასეთი მაღალი, ასე ვთქვათ, განხილვის საკითხი და ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ არ მოგვისმენია ჩანაწერი, ამიტომ ბატონმა გოგიმ უარყო ეს და ან უარყო კიდევაც საუბარში ეს თემა, მისი ესეთი პოზიცია და ამიტომ შესაბამისად ჩვენ არ გავაკეთეთ კომენტარები. მაგრამ ამის შემდეგ ბატონი გოგი დაჯდა ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში და დაახლოებით 40 წუთი ისაუბრა ისეთ საკითხებზე, რაც პირდაპირ დარტყმას აყენებს კოალიციას და სახელმწიფო ინტერესებს. Პირდაპირ დარტყმას აყენებს საქართველოს მთავრობას, რომელსაც ნდობა დეკემბერში გამოუცხადეთ. შესაბამისად, ამაზე უკვე თვალის დახუჭვა და ამის ასე გატარება არ შეიძლებოდა და მიგვაჩნია, რომ სწორედ ანტისახელმწიფოებრივი იქნება, რომ არ მიუთითოთ ჩვენს კოლეგას, ჩვენივე უმრავლესობის წევრს, რომ მან შეცდომა დაუშვა საკუთარ შეფასებებში და დროა გაირკვეს ეს ყველაფერი და მან ან უარყოს საკუთარი ეს პოზიციები, ან ჩამოყალიბდეს. Tamar, ნახეთ რას ამბობს გოგი თოფაძე. დემოკრატია ის არის, ერთი პარლამენტის წევრი. დემოკრატია ის არის, რომ ყველამ თავისი აზრი გამოთქვასო. თქვენ რატომ უბრძალავთ გოგი თოფაძეს თავისი აზრის გამოთქმას?
მას არ ეკრძალება გოგითოფაძეს არავინ არ აუკრძალა საკუთარი აზრის გამოხატვა. ეს წარმოუდგენელია და ეს არის ახლა არასერიოზული ასეთი მსჯელობა. ჩვენ გვაქვს პოზიცია. ჩვენ კოალიციაში მყოფი პარტიები ვიცავთ იმ ღირებულებებს, რასაც მოვაწერეთ ხელი. ჩვენ გვაქვს გაცხადებული სახელმწიფო პოლიტიკა და სტრატეგია. ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური ალიანსისკენ სწრაფვა. შესაბამისად, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამას ეწინააღმდეგება, მან უნდა გაარკვიოს, სწორად აქვს თუ არა გაკეთებული არჩევანი. თუ არა გამოხატვის თავისუფლება და პოზიციის გამოხატვაზე ვისაუბრობს საერთოდ? ეს მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ ყავს თავდაცვის მინისტრი, რომელიც თავს არ ზოგავს იმისათვის, რომ ჩვენ მიერ დასახული მიზნები მიღწეულ იქნეს. ის ყველაფერს აკეთებს ამისათვის და მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მინისტრია დღევანდელ მთავრობაში და მასზე თავდასხმა სწორედაც რომ ასე უნდა იქნეს აღქმული, რომ ეს არის ხელისუფლების ძირითად კურსზე თავდასხმა. აი რაღაცნაირად ისეთი შთაბეჭდილება დარჩა, რომ გუშინ ასე ღიად ამ განცხადების გაკეთება კიდევ მიემართებოდა ვიღაც ვიღაცებს, ვინც ვისაც მაინც არ უყვართ ან არ მოწონთ არ ესიმპათიურებად კოალიციაში ნით რესპუბლიკელები, რაღაცნაირად ღია თითის დაქნევა იყო თითქოს და ყველასთვის. როდესაც ბერძენიშვილი ამბობს, რომ ეს არის ორკესტრირებული კამპანია, იგულისხმება თუ არა, რომ დირიჟორი არის კოალიციის შიგნით? არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე არ ამგონია, რომ ასეთი ფარული განმარტებების საფუძველს იძლევდეს დავით ბერძენიშვილის განცხადებები, იმიტომ რომ ის აზუსტებს და ის ღიად ლაპარაკობს იმაზე, რაც გვაქვს სათქმელი რესპუბლიკურ პარტიას. მან პირდაპირ განაცხადა და შემდგომ კიდევ დააზუსტა ის უკვე კომენტარებში და არასაპარლამენტო ტრიბუნიდან, რომ ბატონი გოგის განცხადებები უბრალოდ ძალიან ემთხვევა პატრიოტთა ალიანსის და ლევან ვასაძის განცხადებებს და შესაბამისად ორკესტრირებულში ის სწორედ ამას გულისხმობს, კამპანიას, რომელიც მიმდინარეობს თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ. დიახ, თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ, რომელიც იბრძვის ნატოში საქართველოს პოზიციების გამყარებისათვის. ეს ხონდა მხედველობაში და სხვა არაფერი, არავითარ შემთხვევაში. გარდა ამისა, ამეჭვებსაც შეიძლება ვინმე თუ აქ ეს ეჭები აკარწლებს ისიც, რომ ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი ბატონი გიავოლსკი გამოვიდა, უმრავლესობის ლიდერი ბატონი კვაჭატირაძე გამოვიდა და მათ სასახად გამოხატეს, რომ ბატონი გოგი თოფაძის ასეთი პოზიციების გამოხატვა დამაზიანებელია კოალიციისთვის, დამაზიანებელია უმრავლესობისთვის. ამიტომ ჩვენ ვთვლით და ცალსახა ასევე ის გარემოება, რომ კოალიციაში პრობლემები არ არსებობს ამ თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია ის, რომ ერთმა ადამიანმა გამოხატა სრულად ამ კურსის საწინააღმდეგო პოზიცია. თამარ, როგორ ფიქრობ, დამაზიანებელია თუ არა კოალიციისთვის თქვათ ისეთი ტიპის განცხადებები, როგორც დღეს მეჭიაურმა გააკეთა, რომ წადით და მარტო იყარეთ კენჭი, გითხრათ ასეთი რამ? იქნება თუ არა თქვენი შემდეგი ადრესატი, ვთქვათ, შესაძლოა თუ არა იყოს უფრო სწორად ბატონი მეჭიაური? იქნება თუ არა, რომ ის ახმოვანებს კოალიციის რაღაც დიდ ნაწილს, ან მცირე ნაწილს, ან რაღაც ჯგუფს თუნდაც? არა, ვერ დაგეთანხმებით ამ საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს კოალიცია, ვინ როგორ წავოთ, ვინ როგორ ვიყრით, ასე ვთქვათ, კენჭს მომავალ არჩევნებში, ეს გადაწყდება პარტიების მიერ. შეიძლება ამ პარტიებში ინდივიდუალური პოზიციები ჰქონდეთ ადამიანებს. უბრალოდ ნამდვილად არ ფიქრობ, რომ ეხლა ეს არის თემა, რომელზეც უნდა ვიმსჯელოთ და ეს საეთერო დრო დავხარჯოთ ნამდვილად. რამდენად აქვს აი ამ თქვენს პირველ გაფრთხილებას, რომელიც კოალიციის ერთ-ერთი კონკრეტული წევრის მიმართ გააკეთეთ, მაგრამ შესაძლოა გავრცელდეს უფრო ბევრზე ისეთი პირიუდი ჩანს, რომ კონდეს თქვენს პოზიციონირებას ულტიმატუმის ხასიათი უკვე კოალიციის შიგნით, მით უმეტეს რომ ახლოდება არჩევნები, სადაც სიის ფორმირება უნდა მოხდეს, აი დავასრულებ შეკითხვას, სიის რომელშიც შესაძლოა ისევ მოხდეს გოგი თოფაძე? იცით რა, ეს საკითხია, რომელიც წყდება ერთობლივად და არა ცალკეული პარტიების თუ ადამიანების მიერ. ამიტომ ჩვენ ხაზი გაუსვით პრობლემებს. ჩვენ ძალიან ხმამაღლა ვთქვით, რომ ამ ერთი პარლამენტის წევრის, ბატონი გოგი თოფაძის განცხადება არ არის თავსებადი კოალიციის პოზიციასთან.
Ruararis Tausebadi is the Adesture Squa Praxis, Sahanswanelema, Umbralus of his leader, Mata Asse Shembek. Chuet Amozet Problema, Cadet Squatilabad, Undaiknes Ertobliwa, Mirabul Amtop, Sinas Arimas, Saubers, Raikneba, the Rogurikneba, Namdu Darwapirim, Imiton Iskneba, Raseriozuli, Chemfridan, Chuen Arwatak, Director Ebro, Viratseb, Zagatseb, Mutito, Rogor Moixen, Rogor Armoixen, Chuen Vajereb, Transpositias, Rogors, Umbralus of Ashim Copy Partia. Da sak imis მიხედვით როგორ განვითარდება მოვლენები, ასევე ხმამაღლა განვაცხადებთ ჩვენი პოზიციების შესახებ. Მაგრამ კოალიციაში ვინ იქნება და ვინ არ იქნება, ეს არის ერთობლივად გადასაწყვეტი საკითხი. Ერთი კითხვა მაქვს კიდევ ასეთი უსუფაშვილი შესაძლოა ჩაერთოს ამ კონფლიქტში, როგორც მომგვარებელი, როგორც კიდევ უფრო გამძლიერებელი, აი თქვენს მიერ გაჟღერებული გზავნილების აპირებს. Მე ვერ ხვდები ბატონი დავით უსუფაშვილი არის რესპუბლიკური პარტიის წევრი. Ბატონი დავით უსუფაშვილი არის პარლამენტის თავმჯდომარე. Დიახ. Რესპუბლიკური პარტია როდესაც ლაპარაკობს და გამოხატავს პოზიციას, რა თქმა უნდა დავით უსუფაშვილიც არის ამ პოზიციის თანაზიარი. Შესაბამისად მე არ მესმის რას გულისხმობთ ჩართვა არ ჩართვაში. Ღიად განცხადების გაკეთებას გულისხმობ პირდაპირ გეტყვით. Აი უფრო აი როგორც თქვენ ახლა მესაუბრებით ამ თემაზე, ბატონი დავითი საუბრობს ამ თემაზე, აპირებს თუ არა დავით უსუფაშვილი, იმიტომ რომ ის სხვა ტიპის პოლიტიკური ფიგურაა აი ამ მთელს კონტექსტში და ამიტომ ვსვამ ამ შეკითხვას. Ავა თუ არა პარლამენტის თავმჯდომარის დონეზე. Ჩვენ ცოტა ბუნდოვანია სხვა ტიპში რას გულისხმობთ, იმიტომ რომ ჩვენ პოზიციას გულისხმობ მხოლოდ მისას მეტი არაფერი. Კოალიცია არის ერთი გუნდი. Республиკელების ფრაქცია და პარტია არის ერთი გუნდი და ამ შემთხვევაში გუშინ დავით ბერძენიშვილი ამ წუთას თქვენ ეთერში ჩვენ ვახმოვანებთ რესპუბლიკური პარტიის და რესპუბლიკური ფრაქციის პოზიციას, რომლის წევრიც არის ბატონი დავით უსუფაშვილი. გასაგებია ბოლო შეკითხვა ივანიშვილის რეაქცია ხომ არიცით ამ კონფლიქტთან დაკავშირებით? Არა ნამდვილად არ ვიცი და რატომ უნდა ვიცოდე ამ წუთას არ ვიცი. Მადლობთ თამარ კორძაია რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი პარლამენტის წევრი პასუხობდა რვიანის შეკითხვებს.